ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველნო, თვალთ მაგცნო, რომ ცათა სასუფეველს კეტავთ ადამიანთა წინაშე, რადგან არც თქვენ შედიხართ და არც შემავალთ უშვებთ. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველნო, თვალთ მაგცნო, ვინაიდან გადასჭამთ ქვრივთა სახლებს და მოსაჩვენებლად დიდხანს ლოცულობთ, ამისათვის უფრო დიდ სასჯელს მიიღებთ. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველნო, თვალთ მაგცნო, რომ შემოივლით ზღვასა და ხმელეთს, რომ ერთი ვინმე მაინც მოაქციოთ რჯულზე და როცა მოაქცევთ, მას გადააქცევთ გეენასზეთ, საკუთარ თავზე ორჯერ მეტად. ვაი თქვენ ბრმაწინამძღოლნო, რომლებიც ამბობთ, ვინც ტაძარს დაიფიცებს ეს არაფერია, ხოლო ვინც ტაძრის ოქროს დაიფიცებს ის ვალდებულიაო. უგუნურებო და ბრმებო, რა უფრო დიდია, ოქრო თუ ტაძარი ოქროს რომ წმენს. ვინც სამსხვერპლოს დაიფიცებს ეს არაფერია, ხოლო ვინც დაიფიცებს ზღვენს, რომელიც მასზეა, ის ვალდებულიაო. ბრმებო, რომელი უფრო დიდია, ზღვენი თუ სამსხვერპლო ზღვენს რომ წმენს. ვინაიდან ვინც სამსხვერპლოს იფიცებს, ის იფიცებს მას და ყველაფერს, რაც მასზეა. და ვინც ტაძარს იფიცებს, ის იფიცებს მასაც და მასში მყოფსაც. და ვინც სას იფიცებს, ის ფიცულობს ღვთის ტახტსაც და მასზე მჯდომსაც. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველნო, თვალთ მაგცნო, რომლებიც იხდით პიტნის, კამისა და კულიავის მიათეთს და მიტოვებული გაქვთ, რაც უფრო მთავარია რჯულში, განკითხვა, წყალობა და სარწმუნოება. ესეც უნდა გაგეკეთებინათ და არც ის უნდა მიგეტოვებინათ. ბრმაწინამძღოლებო, კოღოს მწურავებო და აქლემების მშთანთქავებო. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველნო, თვალთ მაგცნო, რომლებიც გარედან კი ასუფთავებთ სასმისსა თუ ჯამს, შიგნით კი სავსენია მტაცებლობით და უსამართლობით. ბრმა ფარისეველნო, ჯერ შიგნიდან გაასუფთავეთ სასმისი და ჯამი, რომ გარედანაც სუფთა იყოს. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველნო, თვალთ მაგცნო, შეთეთრებულ სამარხებს რომ გავხართ, რომლებიც გარედან ლამაზები ჩანან, შიგნით კი სავსენია მკვდართა ძულებითა და ყოველგვარი უწმინდურებით. ასევე თქვენს გარეგნულად მართლებით ჩანხართ ადამიანთა წინაშე, შიგნით კი თვალთმაგცობით და უჯულოებით ხართ აღსულნი. ვაი თქვენ წიგნობარნო და ფარისეველნო, თვალთმაგცნო, რომ აშენებთ წინასწარმეტყველთა სამარხებს და ამკობთ მართალთა ძეგლებს. ამბობთ ჩვენი მამების დღეებში, რომ გვეცხოვრა, არ ვიქნებოდითო მათი თანამოზიარენი წინასწარმეტყველთა სისხლში. ამრიგად საკუთარ თავს უმოწმებთ, რომ წინასწარმეტყველთა მკვლელების ზენი ხართ. თქვენს ბოლომდე აავსეთ თქვენი მამების საწყაო. იქედნეთა ნაშობო გველებო, როგორ გაექცევით გეენის სასჯელს. ამიტომ, მე მოგივლენ წინასწარმეტყველთ, ბრძენ კაცებსა და მწიგნობრებს. და თქვენ ზოგიერთ მათგანს მოკლავთ და ჯვარს აწვავთ. ზოგს კი გაშოლტავთ თქვენ სინაგოგებში და განდევნით ქალაქიდან ქალაქში. გეწევათ მთელი ეს მართალი სისხლი, მიწაზე დათხეული, აბელის სისხლიდან მოყოლებული ზაქარია ბერაზიას ზის სისხლამდე, რომელიც ტაძარსა და სამსხვერპლოს შორის მოკანა. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ ყოველივე ეს ეწევა ამ მეთქმას. იერუსალიმო, იერუსალიმო, დამხოცავო წინასწარმეტყველთა და ჩამქოლავო შენთა წარმოგზავ. რამდენჯერ მინდოდა შენი შვილების შეკრება, როგორც ფრინველი იკრებს მთებქვეშ თავის ბარტყებს, მაგრამ არ ინდომენ. რჩებათ თქვენი სახლი ოხრად.
ვინაიდან გეუბნებით თქვენ, ვეღარ მიხილავთ ამიერიდან, ვიდრე არ იტყვით. ურთხეულია უფლის სახელით მომავალ.